მე მთავარი სათქმელი არის ის, რომ ეხლა ჩვენ უნდა ვიდგეთ ისტორიის სწორ მხარეს. ეხლა არის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გადამწყვეტი მომენტი, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტის შენობაში დღეს ეყრება კენჭი კანონს, რომელიც გადაწყვეტს, ვიქნებით ჩვენ დემოკრატიული რესპუბლიკა თუ ვიქნებით ავტორიტარიზმი და ვიქნებით რუსული ყაიდის სახელმწიფო. ასევე ეს კანონპროექტი გადაწყვეტს, ვიქნებით ჩვენ ევროპული ოჯახის წევრი და გვექნება ჩვენ ევროპული პერსპექტივა თუ დავრჩებით კიდევ უფრო მეტად რუსული გავლენის ქვეშ და ვიქნებით რუსეთის მსგავსი და რუსეთის მოკავშირე სახელმწიფო. ამიტომ ყველა ჩვენ მოქალაქეს ვთხოვ და მოვუწოდე, რომ გავდგეთ ისტორიის სწორ მხარეს და დავიცვათ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი. ისტორიის სწორ მხარეს თუ არასწორ მხარეს. დღეს ქართული ოცნება დგას ისტორიის არასწორ მხარეს და ეს პროცესი, ეს არის მოღალატეობრივი პროცესი. ძალიან არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება, მაგრამ ისინი აი ამ იარლიხს ვერასოდეს, თითოეული მათგანი, ვინც დღეს ხმას მისცემს აი ამ კანონპროექტს, აი ამ იარლიხს, საქართველოს მოღალატის იარლიხს ვერავინ ვერ მოიშორებს. ამიტომ მათთვისაც ძალიან მძიმე იქნება, ქვეყნისთვის იქნება ძალიან მძიმე შედეგები. ამიტომ არ უნდა დავუშვათ, რომ ჩვენ გავხდეთ რუსული ოჯახის წევრი. ჩვენ ვართ ჩვენი იდენტობით ევროპული ოჯახის წევრი და აი ამ იდენტობას დღეს გვართმევენ და რეალური საფრთხე ემუქრება ჩვენს მომავალს და ჩვენს სუვერენიტეტს. ხალბატონ ნინო, ყველა პარტნიორი, ყველა მეგობარი მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ არ მიიღოს რუსული კანონი, თუმცა ქართული ოცნება იმის ნაცვლად, რომ კურს უგდებდეს დასავლელ პარტნიორებს, ადგილ აი თავის მოქალაქეებს, ხო პირიქით, დაჩქარებული წესით განიხილავს, რომ მათ ეგონათ, რომ აი მოუწევდათ ამ ადამიანების გარეშე განეხილათ აღნიშნული კანონპროექტი. რა არის ქართული ოცნების თვითმიზანი? ქართულ ოცნებას ეშინია ეს ამ კანონის ინიცირება რო დაიწყეს. ეს არის შიშის კანონი, იმიტომ რომ ამით სურთ გააჩუმონ ნებისმიერი მათგან დამოუკიდებელი აქტორი საქართველოში. ეშინია ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ მათ მოგვატყუეს და დაანონსეს, რომ ხუთშაბათს იქნებოდა კანონპროექტის განხილვა და დღეს მოტყუებით დაიწყეს აი ამ კანონპროექტის განხილვა. ამიტომ ნუ შეგეშინდებათ, მათ ეშინიათ, ჩვენ ვართ ძალიან ბევრი, ჩვენ ვართ საქართველოს მოსახლეობის 80% და დღეს ყველა უნდა დავდგეთ ისტორიის სწორ მხარეს, იმიტომ რომ ძალა არის სიმართლეში. ალბათ ნინო, რას ეტყოდით ადამიანებს, რომლებიც ახლა ეკრანიდან ადევნებენ თვალყურს აი ამ პროცესებს, რაც მიმდინარეობს თუ საკანონმდებლო ორგანოში უშუალოდ ჩიგნით, თუ გარეთ? ვეთყოდი იმას, რომ არ დაიჯერონ, რომ ოცნება არაპირებს ამ კანონის მიღებას, არ დაიჯერონ, რომ თითქოს და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ მათ უკვე მოგვატყუეს, გუშინ მოგვატყუეს, როდესაც გითხრეს, რომ ხუთშაბათს განიხილავენ კანონს, ისე მოგვატყუებენ ვენეციის კომისიასთან დაკავშირებითაც და არ უნდა დავუშვათ, რომ თუნდაც პირველი მოსმენი საქართველოს პარლამენტის შენობაში, რომელიც დგას იუნკერების საფლავზე, ხმა მისცეს საქართველოს დეპუტატებმა კანონს, რომელიც ყიდის ჩვენს სუვერენიტეტს რუსეთზე, რომელიც გვარუსებს და გვართმევს ევროპულ პერსპექტივას, რომელიც ასე ახლოს არის და ასე რეალურია დღეს. ეს არის ჩვენი ხალხის საუკუნეების ოცნება. ამიტომ ხალხს ვეთყოდი, რომ ეხლა არის დიახ მომენტი, ყოველი დღე, ყოველი წუთი არის ძალიან მნიშვნელოვანი და დადექით სწორ მხარეს ისტორიას.